რაც დღეს ქვეყანაში ხდება, არ უნდა მოხდეს, არ უნდა დააპირისპირდონ შვილო ხალხი ერთი მეორეს, არ უნდა დააპირისპირონ და უნდა შეთანხმდონ ისევე ტკბილი დიალოგი. ნახლა რო ითხოვენ, რომ ასეთი მდგომარე რა თქმა უნდა. ის რომ აი პარლამენტმა პროპორციულ სისტემას მხარი არ დაუჭირა. უნდა დაუჭირონ. ხალხის მოთხოვნა უნდა გაითვალისწინონ შვილო. არ ვეთანხმები. ყველა შემთხვევაში დათმობა მართებთ ორივეს. რა თქმა უნდა ვეთანხმები. იმიტომ რომ ძიე გაჭირება არ. მერე პარლამენტის გადაკეთვა შეიძლება? სხვანაირად გააპროტესტო. ხო შეიძლება. აუცილებელი იყო. აბა როცა არის შეიძლება იმას შალო. თუ ახوار დაუშინეს, მიასხეს წყალი. ეს ნებადართულია. თან ყველა ქვეყანა იყინებს. რა ვიცი, ძალიან ცუდია და თუ ეს ამბობთ აქციის მონაწილეებს ვეთანხმებადით მაგალითად. დამალებით. არ უნდა გამართოს ეს აქციები. ხალხმა უნდა იმუშაოს და მიხედოს საქმე. სხვა რა თქვა. არ რა მნიშვნელობა როდის იქნება არჩევნები? ხალხი უბრალოდ გამოიყვანეს ნაციონალებმა და იმასვებიან თუ არა. რა მნიშვნელობა? ყოველთვის ყველა ახალგაზრდას მოუწოდეს მშვიდად და მშვიდობით უნდა გადაწყდეს ყველა. აქციის მონაწილეებს ვეთანხმებოდით რატომაც უნდა გამოსულიყო? გააჩნია რა საკითხში? ან ეგ ხალხი რა საკეთებს მან საერთოდ? სიცხვილია უბრალოდ ასაკეთებინ ერთმანეთს მიხედონ ჯობია იქ დგომას და იმას. ანუ აქციები ყველა მდინარეებს თოიცით თქვენ ანუ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. ხო, მაგრამ სხვა ამბავია მანდ უფრო რეალურად სხვა რაღაცაა და აი პროპორციული ხალხს საერთოდ რა ინტერესებს რა. ან თქვენ თოიცით თქვა ეგ საარჩევნო სისტემაზე თუ მეკაჭნიათ რომ კარგი იქნებოდა რომ გადავიდეს. მე მაგალითად ის მიმაჩნია კარგად რომ იყოს ივანიშვილი და აკეთოს თავისი საქმე ყველაფერი ხუთიანზე რა. რა უნდა ვიფიქრო, ბევრი არაფერი არ მოხდება. ეგ არის ხალხია, ცოდორო. პოლიცია იჭერს სემს, საგანში აგდებს. არაფერი შეიძლება. ნუ პროპორციული სისტემა ჯობია რა თქმა უნდა, საარჩევნო სისტემა, მაგრამ თქვენთვის და ჩვენთვის არავინ არ იფიქრებს. მე მაგაში დაწმუნებული ვარ. ქვეყანაში ფაქტიურად არის განუკითხაობა. არანაირი აზრი და არანაირი ინტერესი არ არის გათვალისწინებული ქვეყნის მოსახლეობაზე და მოქალაქეებზე დაინტერესებით. ეს ქვეყანა ძლივს მიდის აშენებისკენ და ეს ოპოზიციონერები რატო ცდილობენ რომ მაინც დაანგრიონ? ეს ლამაზი ქალაქი, გასუფთავებული ქალაქი, ანგრევენ, ამტრევენ, ამსხრევენ. აი რა გითხრათ სხვა? მაინდამაინც არაფერი ძალა არ გამოუყენებიათ. ეს ყველა ქვეყანაშია მასე დაშლა, ჭავლით. ეს მარტო ჩვენთან არ ხდება. ღირსები იყვნენ და დაშალეს. მხარს უჭერ იმ აქციებს და ვიზიარებ იმ იდეებს, მათ იდეებს და მათ გამოთქმებს ყველაფერს. რა თქმა უნდა, უნდა გადასულიყო და უნდა ყოფილიყო ყველაფერი სამართლიანად.